ბათუმში ზღვაში გამსვლელი არხების გაწმენდითი სამუშაობები მიმდინარეობს მიზანის ანიაღვრე წყლების სწრაფი გადინება. უკვე გაწმენდილია ჯავახიშვილის, ლერმონტოვის, მეჯინისწყლისა და ჟილინის სანიაღვრე არხები, ნალექის გამტანიარობის უზრუნველ საყოფად კი წინასწარ გაიწმიდა სანიაღვრეჭებიც. შესაბამისი ინფორმაცია ვიდეო მასალასთან ერთად ბათუმის წყლის პრეს სამსახურმა მოგვაწოდა. ღია სანიაღვრე არხები ქალაქ ბათუმის სანიაღვრე სისტემების გარემართული მუშაობის ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი არის. ამ არხებში ხდება მთლიანი ქალაქის მასშტაბით შეგროვილი სანიაღვრე წყლების შეგროვება და ზღვაში გადინება. იმისათვის, რომ ზღვაში წყალმა თვითდინებით გაედინოს, ბათუმის წყლის სპეცტექნიკა რეგულარულ რეჟიმში თითქმის ყოველდღიურად აწარმოებს ზღვის არხების გაწმენდით სამუშაოებს.